მოძრაობის თეატრი განახლებული რეპერტუარით ახალ სეზონს 14 სექტემბერს გახსნის. დასის წევრები აქტიურ მზადებაში არიან. ახალ სეზონზე მაყურებელს განახლებული რეპერტუარი და რამდენიმე პრემიერა ელის. დაგეგმილია ამერიკულ დასთან ერთად ერთობლივი სპექტაკლის დადგმა, რომელიც ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით მოძრაობის თეატრს ესტუმრება. ხოლო სეზონის რიგით პირველ დღეს მოძრაობის თეატრი მაყურებლის წინაშე კახა ბაკურაძის სპექტაკლ ფაუსტს გააცოცხლებს. ჩემი აზრით, ყველასგან განსხვავებულია ეს თეატრი. არ მინდა ძალიან ისე გამომივიდეს, მაგრამ რეალურად ესეა ჩემი აზრით. აქ ყველაფერი ხდება. ყველანაირი ამბავი შეიძლება მოხდეს სცენაზე და ყველაფერი სინთეზია. სული თავისუფლება გვაქვს, არანაირი ჩარჩოები არ არის. ყოველგვარი საზღვრების გარეშე შეგვიძლია ვაკეთოთ ის, რაც გვინდა. ნამდვილად შემიძლია თამამად თქვა, რომ გამოირჩევით სხვა თეატრებისგან, რადგან ეს არის ფიზიკური თეატრი, ამიტომ ჩვენ გვიწევს ბევრი ძალისხმევა და ვარჯიში იმისთვის, რომ მაყურებელს მოვაწონოთ თავი. ჩვენ შევთავაზებთ მაყურებელს ძველ რეპერტუარს და ასევე გვაქვს ახალი გეგმები და ამ გეგმებთან დაკავშირებით უფრო ნელ-ნელა გაიგებს მაყურებელიც. თეატრის ხელმძღვანელობა ახალ სეზონზე საერთაშორისო წარმატებასაც ელის და რამდენიმე საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე გეგმავს გამგზავრებას. ნოემბერში მოძრაობის თეატრი მიწოულია მინსკში სპექტაკლით „ასტიგმატისტები“. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები რამდენიმე პრესტიჟული ფესტივალის წარმომადგენლობასთან. სიახლეების ბევრი გვაქვს, ახალი კომპოზიციები, ახალი სპექტაკლები, ახალი მსახიობები. Ერაუჩი, ყველაფერი ახალი რა, მე მგონი რომ ეს სეზონი იქნება ჩვენი აღმავლობის წელი. რა თქმა უნდა, იქნება სიახლეები, ეს გამოიყურება როგორც პერფორმანსის სახეებით, ასევე მუსიკალური მხრიდანაც არის სიახლეები, ნუ გამოდის კიდევ ერთი ახალი ალბომი, ანუ მეორე ჩვენ შემთხვევაში, სადაც იქნება შესული ის კომპოზიციები, რომლებიც არის სპექტაკლებში გამოყენებული და არ ვიცი რაღაცნაირი ისეთი კარგი ემოციური და ისეთი დადებითი მუხტი მოაქვს, მე მგონი, ჩემის აზრით. იქიდან გამომდინარე, რომ მოძრაობის თეატრს, ჟანრების თეატრსაც უწოდებენ, დიდი ინტერესით სარგებლობს უცხოელ მაყურებელში, რადგან ნებისმიერი ეროვნების მაყურებლისთვის ერთნაირად საინტერესო და გასაგებია.